აყენებს თუ არა რუსული კანონი საფრთხის წინაშე ევროპასთან უვიზო მიმოსვლას. ამ შესაძლებლობის დაკარგვის საფრთხეებზე ქვეყანაში აქტიურად ალაპარაკდნენ ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუციის შემდეგ, რომელიც მოუწოდებს ევროკომისიას შეაფასოს აგენტების კანონის გავლენა სავიზო ლიბერალიზაციის კრიტერიუმების შესრულებაზე. მონაპოვარი, რომელსაც ქართული ოცნება საკუთარ დამსახურებად წარმოაჩენს, ახლა მისივე დაჟინებული მცდელობის გამო, რომ მიიღოს რუსული კანონი, გას კითხვის ნიშნის ქვეშ. ევროპარლამენტის რეზოლუცია ამბობს, რომ ევროკავშირში გაწევრების მოლაპარაკებები არ უნდა გაიხსნას, ვიდრე აგენტების კანონი ძალაში იქნება. რეზოლუციის შესწორებებში კი ევროპარლამენტი ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებას, ასევე მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას ითხოვს. ლუკა ხაჩიძე არკვევს უვიზო მიმოსვლის გაუქმებისა თუ შეჩერების შესაძლებლობებს. დიახ, მართველი გუნდის გენერალური მდივანი ამტკიცებს, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება არარეალურია და რომ ის კონსენსუსს მოითხოვს, ანუ 27 წევრი სახელმწიფოს თანხმობას. ეს არ შეესაბამება სიმართლეს, ამბობენ ჩვენი რესპონდენტები, ევროკავშირის პოლიტიკის ექსპერტები. მათი თქმით, სინამდვილეში ვიზა ლიბერალიზაციის შესაჩერებლად საკმარისია ბლოკის წევრთა უბრალო უმრავლესობის თანხმობაც კი. თავდაპირველად ეს იქნება 9-თვიანი პერიოდი, ანუ ამ პერიოდით შეჩერდება, ამ დროის განმავლობაში ევროკავშირი იმუშავებს ქვეყანასთან და თუ პრობლემა არ მოიფხვრება, მაშინ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების გადაწყვეტილება კიდევ 18 თვით გახანგრძლივდება. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მიზეზებში ნომერ პირველი არის მიგრაცია და მათ შორის თავშესაფრის მთხოვნელთა რაოდენობის ზრდა, ასევე არალეგალურად ევროკავშირის ტერიტორიაზე დარჩენა. საქართველოს სამწუხაროდ ორივე კუთხით აქვს სერიოზული გამოწვევები. საინტერესოა ისიც, რომ ახლა ევროპარლამენტში დევს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმის განახლებული ვერსია. დოკუმენტის მიხედვით, ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მიზეზი შეიძლება გახდეს, როდესაც მესამე ქვეყანაში მკვეთრად გაუარესდა მდგომარეობა ადამიანის უფლებების და ძირითადი თავისუფლებების კუთხით. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, ევროპარლამენტის რეზოლუციები არ არის სავალდებულო, თქვათ, ევროკომისიისთვის, ეს არ ნიშნავს, რომ ევროკომისია მას არ გაუწევს ანგარის მითუმეტეს, თუ ამაზე არსებობს ევროპარლამენტის უმრავლესობის აზრი და ჩვენ ვნახეთ, რომ უშინ უმრავლესობა დაუჭირა ზორეთ მხარი ამას. რა შეეხება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით თემას, ესეც ასევე დაკავშირებულია თუ რა მიმართულები წავა ქვეყანაში, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიტუაცია და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით იქნება როგორ ჩაივლის საპარლამენტო არჩევნები. არის წინადადებები, რომლებიც ამბობს, რომ უბრალოდ ყველა ქვეყანას უნდა შეუჩერდეს, რომლებშიც ხდება ადამიანის უფლებების დარღვევა, ადგილი აქვს კანონის უზენაესობის თქვათ დარღვევა, სამოკუსლას დემოკრატიის გზაზე და ასე შემდეგ. ამიტომ უბრალოდ დროებითაც თუ შეგვიჩერეს ჩვენ ვიზო მიმოსვლა, შემდეგ ამ კანონის მიღების შემთხვევაში, რომელსაც ახლა აპირებენ რომ მიიღონ, შემდგომში თავისუფლად მოხდება უკვე გაგზელება სხვა მუხლითაც კი თქვათ ამის შეჩერების, ეს თქვათ მდგომარეობის და სიტუაციის. ევროკავშირი ამ ეტაპზე არ არის დაინტერესებული, რომ თქვათ საქართველოს წაართვას კანდიდატის სტატუსი. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ თქვათ გააგრძელებენ ესენი ევროპარლამენტარების აი ესეთი დამუნათებას და ესე უპატივისცემლობით მოპყრობას, ეს არ მოეწონება არც წევრ ქვეყნებს, რომლებიც საბოლოო გადაწყვეტილებას იღებენ. ევროპარლამენტი არის ქვეყნებიდან პირდაპირ არჩეული პარლამენტარიები და დემოკრატიული კონტროლის ორგანო. ისინი აკონტროლებენ სხვა ინსტიტუტების მუშაობას. რომელიმე ერთი სახელმწიფოს ინიციატივა არის საკმარისი იმისთვის, რომ ამ პროცედურის ინიცირება მოხდეს. ამის შემდეგ საკმარისი არის უმრავლესობა, არა ერთსულოვნება, არამედ უმრავლესობა იმისთვის, რომ უვიზო რეჟიმი საქართველოს შეუჩერდეს. როდესაც ადამიანს მიაწებებ აგენტის იარლიხს, როდესაც შეუზღუდავ თავისუფლებას, როდესაც შეულახავ ღირსებას, როდესაც შეუზღუდავ საქმიანობის განხორციელებას, ეს ადამიანს ბუნებრივია ექნება იმის სურვილი და უფლება, რომ იმართოს ევროპის კავშირის რომელიმე წევრ სახელმწიფოს პოლიტიკურ თავშესაფარზე, როგორც კი გაიზრდება პოლიტიკური თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი, ეს პირდაპირ აისახება უვიზო რეჟიმს. ევროპის კავშირი ამოქმედებს უვიზო რეჟიმის შეჩერების მექანიზმს.
Parlamentis tamjdomari amtkitsebs rom viza liberalizatsias araperi emukreba, tumtsa is agari meorebs generaluri mdivnis arastor ganxadebas rom titkos uvizo mimoslis shecherebas sirdeba 27 tsevri sakhmtsipos tankhmoba. Otsnebis liderebi amboben rom rezolyutsia aris tsarmavali evroparlamentarebis bolo gabrzoleba, erti saintereso detali am natsilshi evroparlamentis archevnebi imarteba mimdinare tslis ivnisshi da sakartvelos sakitkhebze mamushave evroparlamentarebi dziritadad rogorc itsit iseni sagareo komitets წარმოადგენენ ისე ვიქნებიან მომდევნო მოწვევაშიც. მეტიც, გამოცემა პოლიტიკოს პროგნოზით, ყველაზე დიდი პოლიტიკური გაერთიანება პარლამენტში ისე ვიქნება ევროპის სახალხო პარტიის ჯგუფი, რომელსაც ოცნების წევრები, როგორც იცით, ევროპელ ნაცებსაც უწოდებენ. პარლამენტში სიდიდით მეორე პოლიტიკური ფრაქცია კი ისე ვიქნება ევროპელი სოციალისტების პარტიის მიერ დაკომპლექტებული, გაგახსენებთ, მათ ოცნება საკუთარი რიგებიდან გარიცხეს. Арафი არ გაუქმნება, მაგას გეუბნებით ხა რამდენიმე გაბრაზებული ევროდეპუტატის მიერ წკენა არის ქართული ხალხის მიმართ, რამდენიმე კვირაში ეწურებათ მანდატი, სულ დარჩათ 4 კვირა, რამდენიმე კვირა თვე, ივნისში არის არჩევნები, ასე რომ ეს არის ბოლო ასე ვთქვათ გაბრძოლება იმისთვის, რომ ქართულ ხალხს რაღაცნაირად სიტყვიერად თავს დაესხნა. ოდესაც შედავ ჩვენ რომ ევროპული ინსტიტუცია თავს ესხმის ქართულ ხალხს, რა თქმა უნდა ეს იწვევს ნეგატივს ჩვენს მოსახლეობაში და აზიანებს თავად ევროკავშირის სახელს. ძალიან მალე ევროპა, ევროკავშირი აირჩევს სხვა პარლამენტის წევრებს. მის საზოგადოების დაშანჟების იქნა სწორედ გაწერილი ამ რეზოლუციაში. თავდასხმა საქართველოს ხელისუფლებაზე, ეს არის თავდასხმა ქართულ ხალხზე. და თავდასხმა ქართულ ხალხზე არავის მთელი ისტორიის განმავლობაში არ გასულა. ვიზა ლიბერალიზაცია არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული მონოპოვარი ევროკავშირთან ურთიერთობის კუთხით. ის ეხება ყველა მოქალაქეს, რუსული კანონის მიღების შემთხვევაში კი ექსპერტთა თქმით, მისი შეჩერების საკითხზე ევროკავშირის დედაქალაქებში ძალიან სერიოზული დისკუსია დაიწყება.